ერთი გორელი იყო პატარა ბიჭი და სვიმენ ყველაფერი რა და რა მოხდა აბა მოგვიყევით? აბა აუფრიალეს კატი, მე არ ვიყავი აქ ამ. ხართ აქაო? მე ვუთხარი 76 წლის კაცი ვარ, რა გავაკეთო? წადიო სახლშიო, დაბარეო, დავბარე და მოყინა მეთქი. აბაო რატოო და ეხლა რო ზედმეტებს ვეტყოდი, ეხლაო წაგიყვან დაგაჯარიმებო. რატო მე ვუთხარი? მე მეთქი მორიდებულადთა ვდგევარ ჩვენთვის. ხო და აიღო ეს კატი დაგვაფხრიტა თავზე და პოლიციელმა? ხო და აქა ზვანიის ბიჭებიც იყვნენ და არაფერი და მერე უთხრეს რომ რათ აკეთებთ მაგასაო, მაგ როგორ გეერთვნენ ეს ხალხიო და უფრო უარესად აგრესიულათა და მოგვერიდეთო. აჰა მოერიდე ახლა. ის რა პერიოდი იყო? ეს დრო ზუსტად, აი ეს დრო ზუსტად. როვე კინოში და იმაში წავალ ჩვენ რა ქვია თეატრში. აი როგორ იყო? გააჩერეს, მოვიდნენ, როგორ? გაიარეს, ჩვენ აქ ვერთობოდით, მერე ისევ გამოიარეს, მააყენეს აქა და რატო არ გვერიდებითო? მე ვუთხარი, გიშლით რამესა კაცო. აი იქეთ გააჩერეს. და მერე კარტით დაგვახიეს და გავჩერდით. წავიდნენ ისინი და აი ვინც რო უფროსი რო ყოფილიყო, შეიძლება ისინი სამსახურიდან გამეირეკათ. არც ერთ მძვანი არ ჰქონდა. ხუთნი იყვნენ. პოლიციელები იყვნენ ბავშვი, 22 წლისები იყვნენ, 20-22 წლისები იყვნენ, მეტი არ იყვნენ. ეტყობა არც ის მაგათ იციან. გარკვეულები შეიძლება არ არიან აბა. ესე იგი შეიძლება იმიტომ ფიქრობენ მაგას, რომ რახან მე ფორმა მაცვე რაღაც, მომერიე თორე აი იცი ამას გინდა პაპუ გაიცავით რა. აი ეგეთი რაღაც. სხვა არაფერი არ არის. რა დანაშაული არავით არის ბაბა, რა ვიცი არ მახსოვს, ნუ კაი ხანია, წლებია, წლები. დანაშაული არაფერი არ მომხდარა აქ.